Ահա ուշի դուք սամ ազրում ուզանուգուստուս իա չեսուստա վանումիրաբ իշուլիտու գազլիերդ, կերովոր պիքրոտ. Մոգի սալմեպիտ, մի վես ալմեպիտ չույնս տելի մակուրաբաս, մեմ գոյիտ կոյնուկա ալապերից կ Արդ մեմ գույնի արսպիտած դուկո խոյապերի նատքա մերաչիղ է, բաշի է կիտխա շեսուստը թու գածլի էր, դա սխատչուս լես կոնդերս է շվալիպա, բատոն լադու պավայիղ ոչ եմ իստում մար ռադիոթարս պլեպաշտը, սորը դեշի է Սիարիխոս, էթա դերթի ռիս գամըց ես ծվլիլը բեպիխոս, սա ինտերեսով խելուս պլոբիստույս, որը դիսարիսոմ սազոգադոված է պոլիտիկորի օպոնենտեպից հետ գորը դաբնեուլ է բիարիան դա գարկոլ պերիոդիս գանալովաշի մատ Մոգի սալմեմիտ, իմի սալմեմատոյիստույս, մի է սալմեմիտ էլեմա խորեբելս, մեր պիկրոպրում պակտոբրիվատ չա գադաբար ես վանում էրոբիշիլս, որի ատաս թորմետից լիս սա պարլամենտո արջանեմիս շետեգեպիս արդիս գեներելուր իմ դիվնիս մովալիովի շեմ սրուլեպլատ, նացիոնով մոզրովակ երանք ամտքից եմ դրում, չէ ուլեպիր գրոտացիա դա դանիշնես, մոգրան վերնիշնավ են գեներելում դիվանց, գրիլոբա ամտքից եմ, սակե� դանիշնեց խրիլոբամդը Միխել Մաճավարյանի, դաց նիշնով սիմասրոմ սարջոնը տեկնոլոգի էպս է դավիդան բոլումդը պասոգիս գելով մանայիղը, մագրան մեոր ես խրիվ Մերաբիշվիլի սաճիրոյիկո իմիստույսրոմ մոյխտինա պակտոբրիվատ կոնսոլիդացիամ տավրոբիս իմիստույսրոմ էրդիանատ թելի ադմինիստրացիոլի ռեսուրսիրոմ էլից արիս կամոգեն է բուլիկով շետեգիս Հոլո գիլավորի իղոց խոյելիստույս պիգուրար ոմելից գամերջով դա իմի թիրոմ պակտոբրիվ առակետև դա պոլիտիկուր գանցխադեպևս, դաց մինա պինանսիստի իղով, արգատ լապարակով դա ինգլիսուրատ, դա Մագրան մեոր է արոմ, որի աթաս թորմետիտ լիս ապարլամենտ ու արջևն է բիսպիս, չրդեպոտատ ադամյանի ռոմելից խվելա ձալովան շեկրավոտա։ Երդիս խրիվ էխլա գիլավորս ռոմ գայիցար, ամեպ ձանեբա, ես ձանեբա, ունդա Ձալիան բևրիմ սմենի է, նացիոնալ մոզրովիս արմամատգեն լեպիս գանրոմ, վանում Մերաբիշվիլիս նայերի գեներալ ուրիմ դիվանի նացիոնալ մոզրովաս արկոլի է, մի ու խետավոտի միզարով Ձալիան բևրի շեիցոլ Սակութար պարտիաս, դղես վանո Մերաբիշուլի գաղտայիսև գեներալուրի դիվանի պարտիս, ողոնց դիդի մաշտաբավից, այսեքի մի վիղետ որի գեներալուրիմ դիվանի, երդի գեներալում դիվանի, ռոմիլ թավիդան բոլոմդ է, թել պինասուր նակատեպս է, թել ադմինիստրացիով ռեսուրսեպս է ուբրոլդ կորդինատորի իկնեբ ամարջևնեպիստույս, դա մեր որես խրիվ կոս պարտիաշի Միշա Մաճավարյանի, ռոմելից իկնեբ սարջևնով տեկնոլոգիևս է պասուխիս գեպելի, ռաստավիստավա� Ուկե եպզադեպի են սաբլո տարտգմիս միսակեն դեղ լատմություն ամդեգեզ է դա Մայք Կորլեոն է, թավիս մջևելս, տոմ հեիգանց, աթավիս ուպլև ստանում դեղովիդան, ագզավումիս մսրաղաց, պինասեպի սա կոնտրոլի Եթրամես ույթոս, սակմե իսարիսրոմ, թու վանո Մերաբիշուլ է, մայնց ասրոլ է բդա ամ կորդինատորիսրոս, թու վանո Մերաբիշուլ է, մայնց իսպի գուրայի խորոմասաց ուսիտխոտ ու էլ այկ հանդեպարը բոտա, մաշին
შესაძლოა დაისვას კითხვა ასე რომ რატომ გახდა საჭირო დღეს მისი გადაყვანა იმ პოსტზე რომელიც უკვე აფორმებს თქვა იმ თემას რაც აქამდე არ იყო გაფორმებული სამი ფაქტორი არის რის გამოც მიხეილ სააკაშვილს არაცხობდა არანაირად ეხლა ამ ნაბიჯის გადადგმა თავარი არის ის რომ ჟვანიას შემდეგ ძლიერი პოლიტიკური ფიგურა ამ პოსტზე არ დანიშნულა და ეს ხდებოდა ყოველთვის ძალიან გამიზნულად მიუხედავად იმისა რომ პოსტი თავისი ფუნქციით არ არის ძლიერი შემდეგ იყო ის რომ მუდმივ რეჟიმში არის შეკითხვა რომ ვინ იქნება ნაციონალური მოძრაობის მომავალი ლიდერი იმიტომ რომ მიხეილ სააკაშვილი არის მიმავალი და ვინ იქნება მომავალი და ეხლა ყველა შეგვიძლია ვთქვათ რომ აი ეს ყოფილა მომავალი რაც მიხეილ სააკაშვილისთვის სრულებით არ არის სასიამოვნო და საინტერესო და მესამე გუნდში აქამდე იყო ბალანსი დაცული, აი რაც კახი თქვა რომ ნახევარმთავრობას აკონტროლებს ვანომერაბიშვილი, ნახევარმთავრობას ზურაბაძეიშვილი ხო? დღეს ეს ბალანსი დარღვეულია, რაც მიხეილ სააკაშვილის დიდი თავისკივილია აუცილებლად. მეორე სულია ამითი მიხეილ სააკაშვილი ხო არ გაითავისუფლა შესაძლებლობა რომ საარჩევნო სიაში ჩასვას ის ნეიტრალური ფიგურა, რასაც ჩვენ ვაგულებთ. ან თვითონ შეხედა. რომელს ხო? ეხლა საპარლამენტო ზგულის ხო ამ შემთხვევაში? არა, რომელ ნეიტრალური ფიგურას? Ну, ვანომერაბიშვილის ჩასმა პირველ ნომრად საპარლამენტო სიაში ასევე პრობლემების წარმოქმნელი იქნებოდა, ალბათ. და რატომ იყო საჭირო მისი გაპრემიერება სანამ შეჭდებოდა სიაში? ხო, საქმეც ისე რომ არ არის ამ კითხვაზე პასუხი. რა თქმა უნდა, ვანომერაბიშვილი იყო სერიოზული რესურსი მიხეილ სააკაშვილისთვის, მას ჭირდებოდა თავისი რესურსების მობილიზება სერიოზული და ამიტომ მან ამოქმედა ეს ფიგურა, მაგრამ მოსალოდნელი იყო რომ ეს ფიგურა ამოქმედებოდა როგორც თქვა სიის პირველი ნომერი, ხო? მაგრამ აღმოჩნდა რომ დიახ სიაში სია კი არ გააძლიერეს ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში ეს შეჩას. არამედ გააძლიერეს აღმასრულებელი ხელისუფლება და გამოდის ისე რომ თუ მიხეილ სააკაშვილი არ გადადგება და სიის პირველი ნომერი თვითონ არ გახდება, მისი სია იქცევა ედგვარ ფარატინა ქაღალდაც, რომელიც არ იქნება მისი. რომლის მოგამარჯვებაც უნდა უზრუნველყოს ვანომერაბიშვილი ეს სტატია. აი, სწორედ ეგ არის, რომ მაშინ გამოდის რომ ნაციონალური მოძრაობა და დაუშვათ ქართული ოცნება კი არ ხვდება ერთმანეთს არჩევნებში, არამედ საპროტესტო მოძრაობა და არსებული ხელისუფლება ეჯახება ერთმანეთს სადღაც არჩევნების წინაპერიოდში. პოლიცია და პარტიის, პოლიციისა და პარტიის დაპირისპირება. კი, პოლიციის პარტია, ასე ვთქვა, ხომ თქვა ვანომერაბიშვილმა, რომ პოლიციას გაცილებით მეტი რეიტინგი აქვს, მაგალითად რეიტინგი, ვიდრე ნაციონალური მოძრაობის, ხო? პოლიციის პარტია ახლა საპროტესტო მოძრაობას ეჯახება, ესე გამოდის. მე ვფიქრობ, რომ ცოტა სხვანაირადაა საქმე, ეხლა ის რომ ვანომერაბიშვილი არ იქნება სიის პირველი ნომერი და არც იყო ჩაფიქრებული და არც ამიტომ გადაიყვანეს პრემიერ-მინისტრად, რომ სიის პირველი ნომერი იყოს, ესეთ ფიგურებს, როგორც ვანომერაბიშვილი ორი თვით არნიშნავენ ხოლმე თანამდებობაზე, მითომიტაც საარჩევნო კოდექსი არჩევნების დანიშნვის შემდეგ ითვალისწინებს იმას, რომ დიდი თანამდებობის პირები არ უნდა იყვნენ როტაციაში, მითომიტაც ის ძალოვანი. თუმცა პრემიერ-მინისტრი არწერია თუ პრემიერ-მინისტრი არწერია, დიახ, მაგრამ ძალოვანებზე ეწერა. აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ რა ქონდა მიხეილ სააკაშვილს, ერთი მხრივ სუსტი ბაქრაძე, როგორც პარლამენტის თავმჯდომარე, მეორე მხრივ სუსტი პრემიერ-მინისტრი გილაური, რომლის მთავრობის ხდომებზეც ფაქტობრივად არ დადიოდნენ მინისტრები და ის ვინც დადიოდა, ფეხზეც კი არ დგებოდა ეტიკეტის შესაბამისად, როდესაც პრემიერი შემოდიოდა. მეორე მხრივ ჭირდებოდათ ძალაუფლების შენარჩუნება. ის რადგანაც ია საუბრობდა, რომ ისედაც აკონტროლებდა, ანუ აკონტროლებდა გარკვეულ ბლოკს და სხვათაშორის დაძაბული ურთიერთობა ყოველთვის ჰქონდათ ვანოსაც და ადეიშვილსაც ერთმანეთში, იმიტომ რომ ეს ისეთი ორი უწყება, ორი ძმა რომ ხელმძღვანელობდეს MVD-ს და прокуратурас გამორიცხულა დაძაბულობა რო არ ქონდეს, იმიტომ რომ ეს არ ვიცი მე ყოველთვის იყო შევარნაძის დროსაც იყო და ეხლაც გრძელდება. აქ საჭირო იყო ადამიანი, რომელიც კოორდინაციას მოახდენს როგორც თავდაცვის სამინისტროს საქმიანობას, იმიტომ რომ ვანო შეიძლება კურირებდა დაუშვათ ენერგეტიკის სფეროს, მაგრამ თავდაცვის სამინისტროს ბოლომდე ვერ კურირებდა. აქედან გამომდინარე, ვანო იქნება იმ დავალებების შემსრულებელი და კოორდინატორი, რომელიც იქნება უზრუნველყოფილი, რომელიც უზრუნველყოფს მხოლოდ და მხოლოდ გამარჯვებას არჩევნებს. აქ იმაზე კი არ არის, რომ ვანო კონსოლიდაციაზე მე მოგახსენებთ, ასე უნდა შევხედოთ სიტუაციას. მე ვფიქრობ, რომ ეს ვანოს ამზადებდნენ დიდი ხანი ამ თანამდებობაზე, ნახეთ კიდევაც საარჩევნო წლის დასაწყისში, როდესაც უკვე რეიტინგებში ცალკე ფიგურად გამოიკვეთა ვანო, როდესაც ფაქტობრივად უკვე ნახეთ, რომ რამოდენიმე ჟურნალს ინტერვიუს აძლევდა და საჯარო პოლიტიკისთვის ემზადებოდა, მაგრამ მეორე მხრივ ივანიშვილის გამოჩენის შემდეგ გამოჩნდა, რომ არც ისეთი
ერთი არხეინი იყო ნაციონალური მოძრაობა, როგორც ჩანდა ტელევიზორში, რომ თითქმის მის გვარსაც არასახელებდნენ, თითქოს არ არსებობს, მაგრამ ამ ცვლილებებმა ცხადყო, რომ სერიოზულად ემზადებიან ამ არჩევნებისთვის. ახლა, როდესაც პრეზიდენტმა განაცხადა საპარლამენტო დებატების დროს, რომ ფაქტობრივად ყველაფერს გააკეთებს, რომ ნაციონალური მოძრაობა დარჩეს ხელისუფლებაში, ეს ნიშნავს, რომ ნამდვილად ყველაფერს გააკეთეს. ეს ის შემთხვევაა, როდესაც სიმართლე თქვა. და აქ მეორე ვარიანტია. Მე ვფიქრობ, რომ იმ შემთხვევაში, თუ ძალიან გაუჭირდა ნაციონალური მოძრაობა, აქ იყო საუბარი, ვინ იქნება სიის პირველი ნომერი. ეხლა მიხეილ სააკაშვილი ვერ დავეთანხმები, რომ სადმე წამსვლელია. თავისი ბუნებით ის არც დარწავა ადამიანს, რომელსაც ამხელა ამბიციები აქვს, ადამიანი, რომელიც უკვე პრეზიდენტად კი არ გრძნობს თავს და უფრო მეფეთ გრძნობს საქართველოში თავს, ის არც დარწავა და სულ არ აინტერესებს მას კონსტიტუცია და დაუშვათ არჩევნები. მას სჭირდება მომავალი პოლიტიკური ცხოვრება, რომელიც უზრუნველყოფს იმ რეზიდენციას საკუთარ თვითმფრინავს და კარგ ცხოვრებას. აქედან გამომდინარე, ის ემზადება ჩემი აზრით ისეთი თანამდებობისთვის, ერთის მხრივ, რომ არ იყოს დანიშნული თანამდებობაზე და არ იყოს მისი შედარება პუტინთან და მედვედევის დუეტთან, და მეორეს მხრივ უნდა იყოს არჩევითი თანამდებობა, რომ უბრალოდ ყველა უცხოელ საუხსნოს, რომ კი, მაგრამ მე ამირჩია ხალხმა იმ რეიტინგებზე დაყნობით, რომელსაც NDI და IRI წლების განმავლობაში აცხადებდნენ. და NDI და IRI ჩემი ორგანიზაცია არ არის, თქვენი ორგანიზაციები. აქედან გამომდინარე, მქონდა რეიტინგი პრეზიდენტის ვადის გასვლის შემდეგ, მე ჩემი მომავალი პოლიტიკური გზა მოვნახე. მაგრამ ამ მხრივ, თუ ძალიან გაუჭირდა, ეხლა მე ესე უყურებ, შეიძლება ვწდები, შესაძლებელია გადადგეს კიდევაც და გახდეს ნომისის პირველი ნომერი, მაგრამ აი მერაბიშვილი იმიტო ჭირდებოდა, რომ სუსტი გილაურისა და ბაქრაძის ხელში ეხლა ცალკე მერაბიშვილმა შეიძლება პროცესებში რაღაცა პრობლემა ქონოდა, იმიტომ რომ აქ ივანიშვილია უზარმაზარი და უშოთ ფიგურა, რომელიც ოპონირებას უწევს. და ეს ძალაუფლება, რომ შენარჩუნებულიყო, სანამ ეს ყველაფერი დაალაგდებოდა, ვანო იყო ამიტომ ფიგურა, რომელიც ამ ყველაფერს შეხედავს. ეს არ არის მხოლოდ პოლიტიკური საკითხი, ეს არის ასევე იურიდიული საკითხი. ამიტომ ძალიან საინტერესო რა მექანიზმები ამუშავდება, თუ კი მიხეილ სააკაშვილი აპირებს, რომ გადადგეს პოლიტიკურად, მაშინ უძლია რომ ეს გააკეთოს, მაგრამ იურიდიულად რამდენად შეიძლება ხელი ეფქვა, კიდე საკონსტიტუციო ცვლილება იქნება საჭირო, კიდე ისევ ბატონი ვახტანგი ისაუბრებს ამ თემაზე, იმიტომ რომ სანამ შემოვიდა ეს, ეხლა სწორედ მეც ვეკითხებოდი და მიხსნი და რა ეხლა რომ გადადგეს და საპარლამენტო სიაში იყაროს კენჭი, გახდეს თქვა პარლამენტის წევრი, გახდეს პარლამენტის პრეზიდენტის თავი განმდებობა საკუთარი განცხადების თემა, მაგრამ რა მოქმედდება, იმიტომ რომ 40 დღეში უნდა დაინიშნოს ჩვენ ვიცით საპრეზიდენტო არჩევნები და ასე შემდეგ. ფული ამბავია ძალიან, უნდა შეიცვალოს კონსტიტუცია და იქ რაც ჩანაწერია, ეს ჩანაწერია. არ მოდი ესე ვთქვა, მომოვიდა. არა, მე ვთქვა გოგი, პოზიციები თუ შეიძლება ერთ ამას ვიტყვი. ჩვენი ორგანიზაცია მონიტორინგს ატარებს ტელევიზიების პრიორიტეტული თემების და როცა კახი ამბობს, რომ ანუ მერაბიშვილს ამზადებდნენ რაღაცისთვის, ხო? ეს ნამდვილად არ ჩანდა ტელევიზიებში, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ტელევიზია ისეთი იარაღია იდეოლოგიური, რომელშიც ძალიან კარგად ჩანს ყველაფერი, რას აპირებენ და რისთვის ემზადებიან, და იქ ერთადერთი ფიგურა, რომელიც ჩანდა და რომელიც იყო 4-ჯერ, 5-ჯერ უფრო მეტად წარმოდგენდა უფრო ინტენსიურად ვიდრე ყველა დანარჩენი, ეს იყო მიხეილ სააკაშვილი. მთელი გაზაფხულის განმავლობაში მიხეილ სააკაშვილი იყო ერთადერთი ადამიანი, რომელიც სულ ჩანდა, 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 ჩანდა. ვანო მერაბიშვილი, როგორც პოლიტიკური ფიგურა, როგორც თუნდაც შსს მინისტრი, გამოჩნდა პრიორიტეტულ თემებში მხოლოდ ერთხელ და ესეც იყო იმედის და საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში მესამე პრიორიტეტული თემა იყო მისი აქტივობები. ხო, მაგრამ არა, რა თქმა უნდა, და ინტერვიუები ქონდა, რასაკურველია აქტივობა. და მას ქონდა რა შიდა აქტივობები, რომელსაც აკეთებდა. ხო, მაგრამ ეხა მე მაინც შეიძლება მინდა გაგახსენოთ, რომ ამ ბოლო შეხვედრებზე ამურჩევლთან ზუსტად ვანო მერაბიშვილი დადიოდა ქალაქალად და სოფლის ჩემი სოფლის. ამას არ აშუქებდნენ, რომ საიდუმლო იყო თავის თავზე. ამას აშუქებდა მარტო მასიარქი და მაესტრო, იმიტომ რომ ხელისუფლება ცდილობდა ამის დამალვას. საიდუმლო იქნებოდა, აბა შინაგან აკეთას მინისტრის წესით არ გასაქონოდა, ეხლა ამურჩევლთან. და დაგოვიწყდეს კიდევ რომ ეს ამ სახის მზადება როგორც ჩანს მიდიოდა, იმიტომ რომ მოსახლეობა სწორედ მასახვედრებს. ეს რამ არ დაგვაუწყდეს, რომ პრეზიდენტი წასული იყო ბაქოში და იქ ფორუმს უნდა დასწრებოდა და იმ დროს, როდესაც მან გამოაცხადა ეს ცვლილება, სინამდვილეში არ უნდა ყოფილიყო საქართველოში. ეხლა ეს მოხდა ვიზიტის შეწყვეტა, იმიტომ რომ იყო წყალდიდობა, ეხლა უკვე აღარ ვიცით რა. არა, არ ვიცი, მაგრამ ეს ვიცი, რომ დაგეგმილიყო, რომ ამ დროს ის საქართველოში არ უნდა ყოფილიყო. კარგი, მხოლოდ ერთი კითხვა, როგორ ფიქრობთ, რას მოუტანს ვანო მერაბიშვილის გაპრემიერება თვითონ ნაციონალურ მოძრაობას? რამდენად წაადგება ეს მაგ არჩევნების მომენტში? ის რომ ვანო, ეხლა მოდით პირდაპირ ვთქვათ, რომ ივანი შვილის გამოჩენისთანავე რაღაც წავიდა საუბრები იმაზე, რომ ძალიან ბევრი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი ფიქრობდა გადასვლაზე კრიტიკულ მომენტში და ასე შემდეგ, ხო? ეხლა მეორე მხრივ ეს დანიშნო, მე ვფიქრობ, უკავშირდება იმას, რომ უკვე პირდაპირ უთხრეს, რომ აგერ
ზის ადამიანი და აბა გადახვალდა კარგ დღეში ჩავარდები, ამიტომ ეხლა ვანო მოდით პირდაპირ თქვათ, რომ ნაციონალურ მოძრაობაში ძალიან პოპულარულია და ის ხალხიც კი, რომელიც ნაციონალურ მოძრაობას ბოლომდე მხარს არ უჭერს, ვანო მერაბიშვილს პატივს ცემს. Აქედან გამომდინარე ესეც იყო გამოყენებული ამ კუთხით და მეორე მხრივ ეხლა ის რომ შინაგან საქმეთა მინისტრის რანგში რა თქმა უნდა მიდიოდა მთავრობის წევრების ტელეფონის მოსმენებიც და თვალთვალიც ეს ბუნებრივია ამ მთავრობის პირობებში, მაგრამ მეორე მხრივ მას არ ჰქონდა ყოველდღიური ვიზუალური კონტაქტი თითოეულ მინისტრთან, ხო? და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, კიდე ვიზუალური კონტაქტი. ეხლა ნახავთ, ძალიან გახშირდება მთავრობის ხდომები და ისეთი მთავრობის ხდომები აღარ იქნება როგორც იყო გილაურის დროს და სხვათა შორის, როდესაც საუბარი იმაზეა, რომ პრემიერ-მინისტრი ძალიან ისეთი თანამდებობა, რომელსაც არა აქვს დიდი უფლება მოსილება, საქართველოში სამწუხაროდ ფიგურა ქმნის თანამდებობას და არა თანამდებობა ფიგურას. ეხლა მე მახსოვს გუბერნატორი ოქროშვილი, რომელიც აკეთებდა ისეთ რაღაცებს, რომელსაც ეხლა გუბერნატორი კი არა, შეიძლება რომელი მინისტრი ვერ გაბედავს, ხო? აქედან გამომდინარე, მე ფიქრობ, რომ პრემიერის როლის გაძლიერება, გახსოვთ ალბათ ბოკერია რომ დანიშნეს გენერალურ უშიშროების საბჭოს მდივნად, ეგრევე წავიდა უშიშროების საბჭოს მდივნის ფუნქციის გაძლიერება და მანამდე უშიშროების საბჭოს მდივანი არც არაფერი არ იყო. ეკატრე შელაშვილის გენერალური პროკურორობის დროს პროკურატურა მეტად სუსტი იყო ვიდრე ადეიშვილის დროს და ამიტომ ვიძახი ახლა ყველაფერი იქნება ისე როგორც უნდა პირველ პირს. რა ურთიერთობა გაქვს პირველ პირთან, როგორი კონტაქტი გაქვს პირველ პირთან, ისეთი ძლიერი ხარ თანამდებობაზე. თქვენ ესე ფიქრობთ რომ არსობრივად ყველაფერი ახლა დამოკიდებულია ვანო მერაბიშვილზე. როგორ მოიგებს? Ne fikir bro, nacionalist mozdroba ari Mikhail Saakashvili's parti. Amashi var gma dartsqnobeli da qovelthis vambobdi ro Mikhail Saakashvili mshveniurat akontroleps tavis gunts da akontroleps situatsias gunchi. Amitom tu Vano Merabishvili unda iqos pirveli lideri, mas unda qavdes tavisi gundi da is unda iqos tavisi gundis pirveli lideri. Nacionalist mozdrobis pirveli lideri Vano Merabishvili ver gaxteba, imito ro mas gunchi titon qavs seriozuri. Ara is Mishas adamiania, romelits akontroleps situatsias. Me is ki ar mitkve ro Vano ალკე თამაშობს. არა, ეს მიშას. თამაშობს. არ თამაშობს. არა, რა თქმა უნდა, არ თამაშობს. ის არის უბრალოდ კარგი შემსრულებელი, იმდენი თქვენ რომ ვანო ძალიან მაგარი მენეჯერია, მე მგონი მართლა თვითონ ივარიშო, იმდენი ჯერ თქვა რომ მე მგონი მიშამაც იფიქრა მენეჯერული ისინი გამოვიყენო. მე მგონი უნდა აუცილებლად ბოლოსაც ვახსენოთ, ის 2013 წელს სააკაშვილს გადაეწურება და დგას საკითხი ასე, ვინ იქნება მომავალი ლიდერი? Თვითონ უნდა რომ დარჩეს, თვითონ უნდა რომ იყოს პრემიერ-მინისტრი, ეს ერთი მოდელია. ვინმე სხვა უნდა გახდეს, მაშინ მან უნდა იბრძოლოს და მან უნდა იბრძოლოს თავის გუნდით და არა ნაციონალური მოძრაობით. აი ნახოთ, ძალიან საინტერესო პროცესია. ძალიან დიდი მადლობა, უკაცრავად დროის თვალსაზრისით. ბატონო, წინადადებას ვიტყვი, უბრალოდ მაპატეთ, არ შეიძლება ისიც დაგვავიწყდეს, არ დაგვავიწყდეს, რომ თვითონ ვანო მერაბიშვილის პროგრამაში იმდენი მილიარდი იყო ახლა ჩამოთვლილი, რომ ამ ფულს ამოღებაც ჭირდება, ასე რომ მე ვფიქრობ, რომ ამ ის კოორდინატორი კიდე ცალკე იქნება, იმიტომ რომ ეს მილიარდები არსაიდან არ გაჩდება თუ არა ინდმეწარმეების და შეპესეს ხელმძღვანელის ჯიბიდან, ასე რომ ახალი ციკლი გველის კიდე ფულის ამოღებების, იმიტომ რომ ეს მილიარდები ნამდვილად არ ქონდათ და ეს მილიარდები საიდან უნდა მოიტანონ? თვითონ რო არ დადებენ, ამაში 100% არ დარწმუნდება. ამაზე ვისაუბრებ დემურ გიორხელიძესთან, რომელიც მატრიცის დღევანდელი სტუმარია.